Tuksmenia umჭამელი ადამიანების შესახებ. უმჭამელი? არა, ესე რომ ძირითადად უმჭამდნენ, არა, მაგრამ ზოგადად ცოცხალი პროდუქტი რომ კარგი არის, ასე კი მსმენია, მაგრამ ესე იგი, ჩვენ ვიცით, რომ არიან ადამიანები, რომლებიც ხორცს არ მიირთმევენ, თევზს არ მიირთმევენ, რძის პროდუქტს, მაგრამ არსებობენ ვეგანი, ვეგეტარიანელი ასე ისე. რომლებიც საერთოდ ტაფას და ქვაბს არ იყენებენ და სახლში არა. ასე პირდაპირ პროდუქტებს ჭამენ. ყველაფერს თვითონ აკეთებენ, აღვივებენ, ასუფთავებენ, მთელი მეცნიერული მიმართულებაა ესა. და ესე ბედნიერად გრძნობენ თავს. ყველა იმ აუცილებელ ვიტამინს იღებენ, რომელიც საკვებით უნდა შევიდეს ორგანიზმში, მაგრამ ეს ადამიანები თავს ბედნიერად გრძნობენ. წამთ რომ ეს სწორი გზა არის. ჩვენ არ ვიცით ახლა ეს მეცნიერულად როგორ დამტკიცებულია, თუმცა ესეთი ადამიანები არსებობენ და ერთ-ერთი ასეთი ჩვენთან შემოვა, მაგრამ სანამ ის შემოვიდოდეს, მანამდე თვით ქეთი ასათიანი შემობრძანდება და მოგფენს ნათელს. ქეთი გამარჯობა. გამარჯობა. ნახე როგორ ცხიმფინარია დღეს ნიკოლას შენი თვით. წითელი აქცენტი. მობრძანდი. ქეთი როგორ ხარ? შვენივრად. ქეთი. ესე იგი, აი უმის საკვების მირთმევა. მაგალითად, ჩვენ ვიცით, რომ ბოსტნეულის თერმული დამუშავების დროს რაღაც ვიტამინს კარგავს, რაღაც პირიქით აუცილებელია, რომ დამუშავდეს. სხვა სად უნდა დაიცვა ოქროს შუალედი? ოქროს შუალედის დაცვა რთულია, თუმცა სავსებით შესაძლებელია. აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ თერმული დამუშავების დროს საკმაოდ დიდი ოდენობა ვიტამინების, მინერალების, იმ ყოვლად სასიკეთო და აუცილებელის იკარგება, იშლება. თუმცა არ მოვხარშოთ და პირობითად მოვამზადოთ ორთქლზე. ეს ძალიან დიდ შესაძლებლობას გვაძლევს იმისა, რომ მაქსიმალურად შევინარჩუნოთ აი ამ სრულიად აუცილებელი ნივთიერებების სიკეთე ამა თუ იმ პროდუქტში. და რაზეც თქვენ ახლა ისაუბრეთ, სიმართლე გითხრათ, მეც ძალიან დიდი ესეთი მოლოდინით ველოდები ამას ყოველივეს, იმიტომ რა თქმა უნდა ყველას გვსმენია. ეს ფაქტობრივად შეიძლება ითქვას ერთგვარი მიმდინარეობაა, რა. თუმცა რა დეტალები, რა ნიუანსებია გასათვალისწინებელი, მეც თქვენთან ერთად სიამოვნებით მიმოვიხილავ ამ საკითხს და ამ თემას. აი, ორთქლის საკითხი ძალიან მნიშვნელოვანი. ნიკოლო, შენ ხო ამზადებ ორთქლზე გოგრას ხარშავ, ხო? მაგალითად, ეს არის შენი ერთ-ერთი რუტინა ყოველი დღის. მაღალი თამასა გაქვს დაჭერილი. აი, ორთქლის შემთხვევაში, თუნდაც გოგრა, თუნდაც სტაფილო, თუნდაც პომიდორი უფრო მეტად გამოიმუშავებს და გამოყოფს იმ ვიტამინებს, რაც ორგანიზმს და ინარჩუნებს იმ ვიტამინებს, რაც გჭირდება, ვიდრე შეიძლება უმად მივირთვათ იგივე. ვიდრე შეიძლება უმად მივირთვათ და ყოველთვის ჩვენ ხომ არაერთჯერ გვისაუბრია ამ საკითხზე, რომ ტექნოლოგია თუ რა ტექნოლოგიით ამზადებ ამა თუ იმ კერძს და პროდუქტს რა ტექნოლოგიით ამუშავებ, სწორედ ის სიკეთე რაც გვინდა რომ მივიღოთ არა მარტო დაუშვათ, იმიტომ რომ დავნაყრდეთ, არამედ თუნდაც იმ სეზონური ხილისგან, ბოსტნეულისგან, პროდუქტისგან სიკეთე რომ მივიღოთ, სწორედ ჩვენ ვწოდავთ ძალიან ხშირ შემთხვევაში არასწორი ტექნოლოგიით მომზადებისას. ხო და ძალიან რთულია რომ დავიმახსოვროთ ეს ტექნოლოგიები ჩვეულებრივი კომპოტის მომზადების 30 სხვადასხვა პერიოდი შეიცავს, ჯერ უნდა მოხარშო, მერე არადუღო, მერე ადუღებული წყალი დაასხა, მერე ცივი წყალი და მოკლედ რომელია მართალი თუ არ მოусმენ ქეთი ასათის ვერ გაიგებენ. რას ნიშნავს უმჭამელთა მიმდინარეობა, როგორ ამზადებენ? თუნდაც პურს მაგალითად შეიძლება პური არ გამოაცხო და ისე მოამზადო. ან არსებობს ადამიანები, რომლებიც ხორცს უმათ მიირთმევენ, ოღონდ სპეციალური ტექნოლოგიით ამზადებენ. მოდით ახლა ვუხმოთ სალომე კალანდაძეს, რომელმაც ჯერ არტისტობით დაიწყო ცხოვრება, მერე იურისტი გახდა და ახლა უმჭამელად გადაიქცა ჩემო ბატონო, მე თვითონვე ამზადებს. სალომე გამარჯობა. უსწავლია მომზადების ტექნოლოგია, ანუ პროფესიულად მოგვიყვება ახლა ამ ყველაფერს. როგორ ახლა? გამარჯობა. კარგად, თქვენ როგორ ბრძანდებით? ჩვენ ინტერესით გაფაცისებულნი და რომ დავაგემოვნეთ ცოდვა გამხველილის ჯობს და ეთერამდე წამს და საბსტუნებელი 1-2 გავსინჯე და მართლა რო გითხრა ვერ მივხვდი რომ აი ეს არ არის პური, რომელზეც არ ვიცი ახლა შენ გვეტყვი რითი მოამზადე, მოდი ხელში დავიკავებ და როგორ აქ ფქვილი არ არის გამოხატული. პურია ჩვეულებრივი, რომელსაც არაჩვეულებრივი გემოაქვს და ანაყრებს, აი ერთი ფირფიტას შებეკეცი წეღან და მაქვს განცდა რომ პური გავეთამაშე და რომ მიირთვი პურის შთაბეჭდილება დაგჭა. მოდი მივალ ქეთის კი ბატონო, კი ბატონო. დაგემოვნებაც რა საკვირველია, რა თქმა უნდა. ეს რანაირი პურია? დიდი მადლობა. როგორი მოგრძალებულია პატარა ნაკეთს გაეთამაშა. ჩვენ გავსინჯავთ, თქვენ აგვიხსენით როგორ მზადდება ეს. სიამოვნებით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ დაინტერესდით ამ ყველაფრით, იმიტომ რომ ჩემთვის არის ძალიან სასიხარულო და სასიამოვნო. აი ამ ინფორმაციას გაზიარება ახლა თქვენთვის მით უმეტეს ტელემოყურებელი გვიყურებს და სიამოვნებით დავიწყებ. იქიდან ზოგადად აი საუბრობდით ჩემს შემოსვლამდე, გადავინებდით თვალყურს აი ესე ცოცხალი სამზარეულოზე, უმჭამელობაზე და მე თვითონაც ესე საკუთარ თავს ესე არ ვარქმევ ხოლმე რაღაცა კონკრეტულ მიმდინარეობას არ მივაკუთვნებ თქვათ, მაგრამ უბრალოდ ავირჩიე. მაგრამ დაფადაქვაბი სახლში გააქვთ?
ჩვენს სამზარეულოში ტაფადაქვები აღარ არის. ანუ ტაფადაქვები გადავაგდე. ნუ ცოტათი რა თქმა უნდა, კულტურასთან, მენტალობასთან ბრძოლა მიწევს ხოლმე, იმიტომ რომ შეჩვეულებრივად გვიყვარს ეს შემწორიც, მოხრაკულიც, მოთუშულიც, რატომაც არა. ჩვეულებრივად არის მისაღები, ანუ ჩვენი გენეტიკაც უკვე აწყობილია ის, რომ პრინციპში შეჩვეულია ჩვენი ორგანიზმი ამ ყოველთვის მიღებას, მაგრამ რაც შეეხება ის გამოშრობისა და გაღივების ტექნოლოგიას, რომლის საშუალებითაც მივიღებთ საკვებს ის იმ სახით, როგორიც არის ბუნებაში, ანუ შეუცვლელი ფორმით. ანუ თავდაპირველად ხო არ არსებობდა ტაფადაქვები, ხო? ანუ ადამიანები, Homo sapiens რო ჩამოყალიბდა, მას ცეცხლის ამ აღმოჩენა. ფოტოს იფარებდნენ რა წავი და მე ცხოვრება წინ. მაგრამ ცოცხლობდნენ დიდხანს ხანგრძლივად, ჯანმრთელად და harmoniულად. კი, აი სიმართლე რო გითხრათ, ჩემი არჩევანი, ასე ვთქვათ, ამ სამზარეულოზე შეჩერდა. მოტივაცია რა იყო? ანუ მინდოდა რომ ესე მოკლედ რო ვთქვა და ცოტა მხატვრულად გამოვამოდი მომშველიებ ჩემს პირველ პროფესიას. მინდოდა რომ კარგად მეგრძნო თავი. მეგრძნო ენერგიულად თავი, ჯანმრთელად და ჯანსაღად. როცა ჯანსაღყვებაზე ვსაუბრობთ, ახლა მე თქო შვილები მყავს სახლში და რა თქმა უნდა მინდა რომ ჯანსაღად ყვება. ამ თემასთან დაკავშირებით ჩემი პროფესია აბსოლუტურად განსხვავებულია, მაგრამ რომ ჩავეძიე, ანუ როგორც დილეტანტი და არა როგორც რა თქმა უნდა პროფესიონალი, იმიტომ რომ მე არ ვარ მზარეული. ვიკვლე, აი მთელი ექსპერიმენტები დავიწყე მოკლედ დაახლოებით 1 წლის წინ უკვე, თუმცა მანამდე მეტნაკლებად ვცდილობდი რომ რაც შეიძლება ნატიფი ყვება ყოფილიყო, ანუ ჩემი საკვები შემდგარი იყო უფრო სუბუქი, მოდი ვახსენებ ამ სიტყვასაც არაძალადობრივი საკვებისაგან, ანუ კან მარტო ძალადობრივი არის სიცხლი და მოჭრა და ბაკლა და უბედურება. კი. და ნელ-ნელა მივედი იქამდე მაინც რომ ჭამა მიყვარს ძალიან და მიყვარდა და ვერ ვნაყრდებოდი. ანუ ეს იყო ჩემ როდესაც გადავედი ცოცხალ სამზარეულოზე თავიდან ფოსტეული და ხილი ხომ ძირითადად ალბათ რაც არის და ყველა მოიაზრებს მინდოდა რომ რაღაც მიმეგნო ისეთისთვის რომ მეთქი თუ ესეთი სასარგებლოა და კარგად გრძნობ თავს მაგრამ შიმშილის გრძნობა მაინც მქონდა აი ესე მივედი აი ამ საყვარელ ახალ დაბადებულ ენერგიამდე მოდი ესე დავარქმევ და ახსნი რატომ შენს მაყურებელს და რა შენ აქ იყავი ისინი თვითონ მოვლენ თვითონ შენ დაიწყე ხა ეს არის მარცვლეული ხო კი ბატონო ეს არის მარცვლეული ჩემი აზრით აი ჩემს სუბიექტურ აზრს ვიტყვი და მე რა თქმა უნდა მეცნიერულ დონეზეც ვეცდები რომ მოკლედ განმარტო. ეს არის დედამიწის სასწაული. იმიტომ რომ ჩემთვის ეს აღმოჩენა რაც იყო გაღივებული მარცვლეული, აი ეს ტერმინიც არ გამეგო, გულწრფელად რო ვთქვა, რას ნიშნავს და გაღივებული ფილოლოგიურად მე მგონი გაღივებული ორივე სწორი არის. ეს ნიშნავს ახალ აღმოცენებულს. ანუ მარცვლში არის ჩანასახი, რომელიც არის მიძინებულ მდგომარეობაში, ხო? ძინავს ჩანასახს. შეჯილსრობთ ესავთ აღდგომას და რო აღმოცენდება და მე რეჯეჯილობ და წყალთან ურთიერთქმედების შედეგად უკვე აღმოცენდება, ну ამ ტექნიკაც შემიძლია რა თქმა უნდა გაგიზიაროთ სიამოვნებით, იმიტომ რომ სახლში ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ეს მოამზადოს, ძალიან მარტივად. პირიქით აი ჩართოს გავაკეთებ, სულ მეუბნებოდნენ, რომ სამზარეულოსთან ახლოს არ ვიყავით, ჩემი ცხოვრების წესიდან გამომდინარე და ну პარადოქსია, მაგრამ ისეთ სამზარეულოს მიაგენიო, რომ არც დაგეწვებაო, არც ჩაგეხარშება, არც ჩაგივარდება ეს ტორტი რო გივარდება. კი, მაგრამ როგორ ფიქრობთ, რამდენ დიასახლეს აქვს იმის დრო და უნარი რომ მარცვალი გააღვივოს, პური რაღაცნაირად მარცვლეულით ეს მოზილოს და მოამზადოს, ანუ ეს ხო რეალობას არ უნდა იყოს აცდენილი და ეს როგორ ხდება? ძალიან მარტივია და ეხლა გეტყვით რას გულისხმობს ეს ყველაფერი. მთელი ტექნოლოგია მდგომარეობს იმაში, რომ უბრალოდ წყალი უნდა დავასხათ და გავაჩეროთ რაღაც პერიოდი. აი კონკრეტულად მოდი მოვყვები, როგორ ხდება მაგალითად ნებისმიერი მარცვლეულის, მათ შორის პარკოსნების გაღვივება. მოდი ჩამოთვალეთ ჯერ რა და რა არის. ეს რა გიდებთ ალბათ კი ბატონო, აი ხოლმე გეტყვით. ეს არის ხორბალი ეს ტიბეტელები ეძახიან ღმერთების საკვებს და ჩემთვისაც არის ძალიან ყველაზე სასარგებლო, აი რაც კი სხვა მარცვლეულებში არის თამოყრილია, აქ პრინციპში ის სასარგებლო თვისებები, რაც ალბათ სხვა ყველა მარცვლეულში არის და ვიტამინების ერთობლიობა. შემდეგი წიწიბურა. ამიტომაც ჩვენ დღეს ხორბლის სალათი ავარჩიეთ, ასე ვთქვათ. შემდეგი არის წიწიბურა გაღვივებული სახით, რა თქმა უნდა. ეს არის ოსპი მწვანე, არის ოსპი შავი, ნარინჯისფერის არსებობს. ეს არის მანგილობიო, ეს მწვანე, ასე ვთქვათ, პატარა მარცვლები მანგილობიოსი და სულისპირა. ეს ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის. სულისპირა არის ქართული პარკოსანი, ძველი ქართული პარკოსანი, რომელიც არის ძალიან სასარგებლო. როგორ ვაღვივებთ? ახლა გაღვივების ტექნოლოგია ცოტათი განსხვავდება, რა თქმა უნდა, სხვადასხვა მარცვლეულის თუ პარკოსნის, მაგრამ ძირითადად თავდაპირველად კარგად ვრეცხავთ. ანუ რას ნიშნავს? აი ამაზე ვამახვილებ ყურადღებას, როცა ვუხსნი ნებისმიერ ადამიანს, ვის მეკითხება. იმიტომ რადგან თერმულად არ ვამუშავებთ, ანუ გარეცხოს, აი მე მაგალითად წყალბადის ზეჟანგით, ანუ ვურებ ხოლმე ყოველთვის წყალბადის ზეჟანგს, რომ რაც კი ბაქტერიებია, ასე ვთქვათ, ის ყველაფერი შენ ალქემიკოსი ყოფილიყარ. ანუ თავად მაინც კიდევ ის არის ერთ-ერთი, რომ იყოს ორგანული, ანუ შხამქიმიკატებით არ იყოს გაჯერებული, ვცდილობ რომ ვიყიდოთ ბიოლოგიური
ბიოლოგიურად სუფთა ორგანული მარცვლეული. სამუდაგულოდ გარეცხოთ. და აუცილებლად აი 5ჯერ 6ჯერ რა ვიცი ამას ძალიან დიდი კი რამოდენიმე ხა შინაურ პირობებში მაგალითად ბავშვებს რომ ქონდა მარგანეცის ხსნარიც კი არის დასაშვები ძალიან მცირე რომ მე კარგად უნდა გარეცხონ ძალიან რომ მთლიანად დეზინფექცია გაუკეთდეს. შემდგომ ქილაში ნებისმიერი სახის ანუ თვითონ კარგად გარეცხეთ მარგანეცი არ გამოიყენოთ როგორც მართალია ხო ეს ცოტა ინტოქსიკაციას არ კონდეს ადგილი გარეცხეთ მე შემდეგ აი თუშფალანგი ქვია ქართულად ხო ნაჩვენები რომ აი მასში ანუ ჩვეულებრივად დონკანიდან რაც წყალი მოდის ანუ გამდინარე წყალში შემდგომ შეგვიძლია ამ თუშფალანგშიც დავტოვოთ ორი მეთოდია ანუ რამოდენიმე მეთოდია ან ქილაში აი რა თქმა უმჯობესია შუშა იყოს რა თქმა უნდა ჩავყრით ამ მარცვლეულს და დავასხათ აი 5 გოდენობის წყალს ზემოდან დავაფარებთ მარლას მაგალითად აი ჩვეულებრივი მარლა რაც სახლში მოგეპოვება და უფრო სიბნელე უყვარს ან უფრო მუქი ფერის პირსახოციან ტილო შეგვიძლია გადავაფაროთ რომ სიბნელე შევუქმნათ ასე ვთქვათ და რამდენი ხანი უნდა 10 საათი 10 საათი არის საკმარის იმისათვის რომ წყალში დალბეს ასე ვთქვათ 10 საათის შემდგომ ამ წყალს ვრეცხავთ კიდევ ერთხელ კარგად ანუ ეს გარეცხას ხშირად ვმახვილებ ხოლმე ყურადღებას და ამის შემდგომ უკვე წყალში არა წყლის გარეშე უბრალოდ ნესტიანს მარლა გადაფარებულს და ისევ სიბნელეში ვტოვებთ შემდგომი 10 საათი სრულიად საკმარისია იმისათვის რომ მაგალითად როგორც შվել ბამბაზე ჯეჯილს ვაღვიძებთ ბამბას აღარ ვიყენებთ და მიწის გარეშე ამ პატარა ღივებს არ სჭირდებათ ანუ ეს ყველაფერი და ერთი დეტალია კიდევ მით უმეტეს თუ ტემპერატურა მაღალია ზოგადად აი მაგალითად ზაფხულში მე ვუცვლიდი ხოლმე 3ჯერ მაინც წყალს იმიტომ რომ წყალში როცა ჩერდება 10 საათის განმავლობაში ჯობია რომ წყალი ახალ-ახალი გამოვუცვლოდ ისევ დავდგავდი ან თუ ამას ვერ ვახერხებთ პრინციპში როცა ცივა და გრილა ანუ საღამოს რო წყალში დავტოვებ და 10 საათის განმავლობაში დილით უკვე ის წყალი გადავყრი და დავტოვებ და თავისით ეს ღივები გამოჩნდება თქვენ არაქვაბი არატაფა და მე როგორც ვიცი არაშაქარი არაფქვილი და არამარილი აი ხო კარგი გავაღვიეთ როგორ აი ეს გაღვივებული მარცვლეული როგორ ხდება ესეთი პური აი ხა ეს მაინტერესებს ეხლა პურზე გადავა აბაში გაღვივებულ მარცვლეულისგან ესე პური ზოგადად ჩვენ ვიცით რომ მზადდება ხორბლის ფქვილისგან ხორბლის ფქვილს როგორ მიხარია რომ მოგწონთ და აგებინოთ იმიტომ რომ იქამდე მივედი რომ აი უმი ხო გემორთან ასოცირდება და რაღაცა ცოცხალი პროდუქტები მეც უმარილოდ გემორთან ასოცირდება აი როგორ ეს მითი მინდოდა და დამემსხვრია რა იქამდე მივედი მართლა გულწრფელად და როგორ მივედით ამ ყველაფრამდე პირველ რიგში იმას დავიწყებ როდესაც ამ კვებაზე გადადიხარ და ესეთი ნატიფი არის კვება ფაქიზი ხდები საკმაოდ გარემოს მიმართაც და პროდუქტების აღქმის ვალსაჩინოს ანუ ბევრად უფრო გემრიელი ხდება სტაფილო უმად ვიდრე მოხარშული და ასე შემდეგ და უმარილოც და აი მარილს ძირითადად როგორ ხდება უმად დაგვატენდება აბა გამოშრობის ტექნოლოგია როგორც ვისაუბრე გაღვივების ტექნოლოგიაზე ისეა გამოშრობის ტექნოლოგია აი თუ დავაკვირდებით ყველაფერი ისედაც რაც ბუნებაში შეუცვლელი ფორმით არის და თავისით ხდება ხო ჩირები მაგალითად როგორ ხდება ხილი შრება იგივენერად ხდება ეს არის დამზადებული სელის თესლისგან უბრალოდ საფქვავს ვიყენებთ რომ უფრო რაღაც მიეცეს ასე ვთქვათ სტრუქტურა ფქვილის თუნდაც გაღვივებული ხორბალი ან გაღვივებული წიწიბურა შეგვიძლია რომ გამოშრობის შემდგომ დავფქვათ ჩვეულებრივად და ვურევთ სხვადასხვა ბოსტეულს ანუ აქ მაგალითად აქვს ბულგარული წიწაკაც და სხვადასხვა ბოსტეულები მაგრამ ბაზისი არის სელის დაფქული თესლი მარილის საერთოდ არა აქვს აბსოლუტურად ცოტა შეიძლება რაღაცა გემო რომ მიეცეს ეშმაკური კულინარიული საიდუმლოებები რაღაცა ლაიმი ლიმონი იქნება ეს თუ სხვადასხვა თანელებელი შეიძლება ხახვი ხო მაგალითად რომ ცოტა ეს მიეცენ პურს გულისხმობ ან ცოტა ნიორისეთ მაგრამ ძალიან მცირე დიოდენობით რა თქმა უნდა ძირითადია ეს სელის თესლი და ვაშრობთ არსებობს დეჰიდრატორები ნუ აპარატები ჩვეულებრივად ან ისედაც აი ბუნებრივი პირობები თქვა არაფერი არ გვაქვს ესე რა და მოხდით გარემოში სადაც მართლა არც ტაფი არც ქვაბი არაფერი უბრალოდ რომ აი ეს ნებისმიერი სახის ქაღალდზე წავუსვათ აი ცომის სახით სტრუქტურულად უკვე ცომსემს გავსაბა და ესე კი ბატონო გაშრება ჩვეულებრივად უბრალოდ გააჩნია როგორ საშრობ შეიძლება უფრო სქელი იყოს შეიძლება ეს უფრო კრის ბრედებივით არის ანუ კრეკერებივით არის და ესე გამოვიყენოთ თავარი ის არის ცომი ხა ფქვილი სახე ეძლევა აი და ასევე შეგვიძლია ეს პურები მზადდება არა მარტო სელის თესლიდან გაღებებული ხორბლისგანაც ასევე გამოშრება და შემდგომ ფქვება და უბრალოდ თავარი რაში მდგომარეობს პურს რომელსაც ჩვენ ღებულობდით და ეს რო გავიგე რომ მავნებელი იყო მაღაზიაში ვერაფერს ვეღარ ყიდულობდი იმიტომ რომ ყველაფერი შეიცავდა ან მარილს რაღაც ისეთ ქიმიური ინგრედიენტებს ან თერმულად დამუშავებულ თქვენ მთელი ოჯახი თქვენ და ბავშვები ამას ჭამს მე ვცდილობ ძალიან რომ ჩემი შვილებიც ანუ ისეთ ასაკში არიან რომ თვითონ იღებენ გადაწყვეტილებას და რა თქმა უნდა ვერ ჩავერო მათ გადაწყვეტილებაში მე მაგალითად ხორცლების განმავლობაში არ ვჭამდა თუ მათ მოუნდებათ უნდა მიიღონ ანუ ჩარევას არ ვახორციელებ არა ეს მარტო მონდომებაზე არ არის ხორცში თევზში და კვერცხში არის ცილა
რკინა, B12. ამ ყველაფრის გარეშე თუ ვრჩებით, რა შვება ორგანიზმი? თავიდან კეთი. ორგანიზმს აქვს ეგრეთ წოდებული აკლენის ფუნქცია. ბოდიშს კეთი, რას შვება ორგანიზმი ამ ყველაფრისგან საერთოდ? ორგანიზმი, როგორ გითხრა, ფაქტობრივად ეს არის ცილოვანი შიმშილი, რა თქმა უნდა. მე არ ვიცი ჩვენ სტუმარს რა ტექნოლოგია აქვს დახვეწილი ან რა რჩევა შეიძლება მოგვწეს ამასთან დაკავშირებით. იცით, ჩვენ ყოველთვის საუბრობთ მცენარეულ ცილაზე და ცხოველურ ცილაზე. რა თქმა უნდა, სრულად მცენარეული ცილის ჩანაცვლება, უბრალოდ ცხოველური ცილის ჩანაცვლება მცენარეულით არ ხდება. აქედან გამომდინარე, იგივე თქვენ შვილების შეეხეთ შვილების საკითხს. სწორედ რომ ჩვენი შვილების თაობას ზრდა განვითარების განსაზღვრულ ეტაპამდე თუნდაც აუცილებლად ჭირდება ცილოვანი კომპონენტი და აუცილებლად ჭირდება ცხოველური ცილა. იმიტომ რომ პირობითად ცოტა წარმოუდგენელია, რომ თუნდაც ჩვენ ყოველთვის საუბრობთ დაბალანსებულ კვებაზე, სწორ კვებაზე, ყველა კომპონენტის გათვალისწინებით შედგენილ კვების რაციონზე, რაც გაკეთებადია, მაგრამ ყოველდღიურ რეალურ პრაქტიკაში ხშირად არ გამოდის. ამიტომ მე მაინც ვფიქრობ, რომ მაშინ რაღაც ერთგვარი დანამატი ხომ არ უნდა გამოვიყენოთ, დანამატის სახით, ეხლა ცილოვან კომპონენტს ვერაფერი ვერ ჩანაცვლებს, მაგრამ B12 რაც გვემძანეთ და იგივე ფოლიუმის მჟავა იქნება თუ ის კომპონენტები რაც გვჭირდება, ვფიქრობ, მაშინ დანამატის სახით უნდა იყოს მიღებული. არ დაგვავიწყდეს ქართველების გასტროენტეროლოგიური ტრაქტი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მოწოდების სიმაღლეზე უნდა იყოს ჩვენი გასტროენტეროლოგიური ტრაქტი, რომ ყველა სიკეთე შეიწოვოს გნებავთ თქვენი სამზარეულოდან და გნებავთ ისედაც როცა სწორ კვებაზე ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა. გასაგებია, ხო, მონელების საკითხით საინტერესოა თუ. აბა რა? გეთანხმებით, რა თქმა უნდა, გარკვეულწილად, იმიტომ რომ მე თვითონაც როგორც ვახსენე, არჩევანი გავაკეთე, რომ ჯანსაღი მინდოდა ყოფილიყავი და კარგად მსუბუქად მიგრძნო თავი და ამიტომ მივიღე ეს აქამდე ამიტომ მივედი მოკლედ. აი B12-თან დაკავშირებით ვეგანები განსაკუთრებით, ანუ ამას უსვამენ ხოლმე ხაზს. უბრალოდ ერთი მთავარი საკითხი, ანუ რაც არის, მე როგორც ჩემს თავზე ჩავატარე ექსპერიმენტი. ანალიზებსაც იკეთებ, სულ და კონტროლში. აი პირველ რიგში, ანუ სულ ვცდილობ, რომ ანალიზები გავიკეთო და ანუ პირველი რაც გამიხარდა, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად მიდრეკილი ვიყავი, ვთქვათ, კინა მეკლდა ხოლმე, რაღაც გემოგლობინი დაბალი მქონდა და უცნაური რაც იყო, პირიქით რომ ამეწია და ანუ ყველაფერი ნორმაში მაქვს. ახლა რაღაც ისეთი კვლევა არ ჩამიტარებ, ეს საერთაშორისო ძიება არ გამიკეთებია, მაგრამ ჩემს ჯანმრთელობაზე, რადგან ჯანმრთელი ვარ, თავს უფლებას ვაძლევ, ასე ვთქვათ, რომ მხოლოდ ცოცხალი საკვებით ვიკვებო უკვე რამდენიმე თვის განმავლობაში. მაქვს ხოლმე რამოდენიმე დღე, ასე ვთქვათ, როცა თავს ვაძლევ, რადიკალიზმი არ მიყვარს ზოგადად და მინდა რომ მივიღო ის რაც მინდა, იმიტომ რომ ორგანიზმი თვითონ გრძნობს და უნდა. რა გინდებათ ხოლმე? ტრადიციული ქართული კერძები. ანუ ამას მიირთმევთ. კი, ანუ როცა აბსოლუტურად ეს არ გამორიცხავს და ანუ პირიქით მგონია რომ ეს უნდა იყოს სასიამოვნო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მე როცა ამ კვებაზე გადავედი, პირველი რაც შემომჩნია მაგალითად, ანუ იყო რომ ენერგიულად, ბევრად ენერგეტიკულად და პროდუქტიულად გრძნობდი თავს. ეს მის მეტყველების რიტმზე ხაისახებ, ეხლა სანამ რეკლამა გამოგვიცხადებია, სასწრაფოდ გვინდა რომ ხორბლის სალათი მოგიმზადოთ. გაღვივებული ხორბლით, ფინიკით, ლუშითა და ეს არის მაგალითად ნებისმიერ ხილთან შეგიძლიათ შეურეკ. თან უნდა აკეთოთ, თორე ვერ მოვასწრებთ. თან უნდა ვაკეთოთ. ეს მოდი მაშინ ესე დავიწყოთ. ეს არის ფინიკი, ანუ ჩვეულებრივი ფინიკი. მე რა თქმა უნდა მზარეული არ ვარ და ამიტომაც შეიძლება ისე სწრაფად არ გამომივიდეს, მაგრამ ვეცდები. ფინიკი უფრო მსუყია და შაქარსაც განსაზღვრავს. კი, ამასთან კი, რა თქმა უნდა. აი მეტნაკლებად მე მაგალითად შაქარს მარილს, ანუ ვიღებ ბუნებრივი სახით, ანუ მაგალითად ნატრიუმის ქლორიდი შედის ტაფილოში და სხვა ხილში და ბოსტნეულში შედის შაქარი. შაქარი და მარილი რაფინირებული სახით არის ძალიან მავნებელი და ამიტომ აქვს მე პირადად ამოღებული საერთოდ რაციონიდან. მოდი ესე ცოტა დავაჩქარებ. ვცდილობ ხომ რომ სხვადასხვა გემოვიდეთ პიკანტური შერწყმა მოვახდინო, ანუ მაგალითად ტკბილის და ცოტა მჟავის და ასე შემდეგ, იმის გამო რომ აი ეს თქვათ მარილს რო შეჩვეულია ჩვენი ორგანიზმის გარკვეულწილად, ეს ყველაფერი აღარ ვიგრძნოთ თუნდაც გემოების მხრივ. ნუშიც გაღვივებულია. თხილეულობას და ნიგზეულობას და რადგანაც შეიცავს ფიტინის მჟავას, ეს ცხოველებისგან თავისასაც ავადავ, ვალბობ ხოლმე წყალში. და როდესაც წყალში ვბება, ხდება ძალიან ნორჩი, ახალდაბადებულივით არის. საერთოდ წყალში და კი, 10 საათი რო გააჩეროთ, ბევრად უფრო სასარგებლო არის, ბევრად უფრო სასარგებლო არის და როგორც აი, მოდი გაგასინჯავთ კიდეც ამ ნუშს და თქვენთანაც აი მიხვდებით, აი სულ ახალი ნუში თუ გაგისინჯავთ, აი ბავშვობაში რო ჩვენთან ტეხავდით ხოლმე, ისეთი გემოზეც უფრო ადვილად მისახვედრია. ზოგადად ახალდაბადებული ენერგია არის აი ამ გაღვევებულ მარცვლეულში. მადლობა. ხო, ცოტა უფრო შერბილებულია. აი მე როგორც ყველაზე
შორს მდგომი სამზარეულოსთან მეც რო შემიძლია ამ საალქის მომზადება, მგონია რომ დედამიწაზე ყველა შეუძლია ესეთი რაღაცების ადვილია ნამდვილად. თავარია სწორად გავაღვივოთ და კარგად გავრეცხოთ მარცვლეულს. კი, აუცილებლად. და აი თავარი რა არის იცით, აი ვიტამინებთან დაკავშირებით გაღვევულ მარცვლს აქვს ეგ სასწაული რა ვახსენე, იმიტომ რომ მასში თვითონ შედის ცილები ცხმებიდან ახშეწყლებს ხო შეიცავს და როდესაც ღირდება ცილები გადაიქცევა ამინომჟავებად, ცხიმამჟავებად, სახამებელი მალტოზად და უკვე ის ვიტამინების თან ცოცხალი სახით ამდენი ოდენობით რო ვიღებთ. შესწავლეთ ეს ყველაფერი. იმედსადი. როცა რაღაც მაინტერესებს ძალიან ვეძიები ხოლმე და ძალიან მნიშვნელოვანია. მე ძალიან მნიშვნელოვანია. უფრო დამაჯერებლად ჟღერს სწორედ აი ჩვენი სტუმარის ეს შეგონებანი და რეკომენდაციები მაშინ, როდესაც მას აქვს მიდგომა საკითხისადმი ასე რომ ძირეულად უნდა ჩაწვდეს და არა ზერელე ზედაპირული წოდნით, იმიტომ რომ მეტ დამაჯერებლობას ძენს მის კულინარიას და უფრო მეტი ნდობის ფაქტორია ყოველთვის, როცა ცოტა უფრო ძირეულად არის საკითხი განხილული და შესწავლილი. ძალიან მიხარია ამას რა ვისმენთ, რომ მართლა მნიშვნელოვანი იყო ჩემი ჯანმრთელობა არის პირველ რიგში ეს და ჩემ შვილებზე დავტესტე და ექსპერიმენტი ჩავატარე და ეს რო ვიგებდი სასიცოცხლო ენერგია, ბიოენერგია, მაგრამ პირველ რიგში ერთ-ერთი მაგალითად რაც ბენეფიტი ვნახე ამ ყველაფრის გადა მინდოდა, აი ვინც დედა არის უფრო გამიგებს რა დრო ხო ძალიან მნიშვნელოვანია და მეთქი აი რა ეს დრო მოდი ახლა ავიღოთ ეს ლაიმი დრო ძალიან მნიშვნელოვანია. უშუალოდ განკუთვნილი დრო აი მოიწურა განსაკუთრებით საეთერო დროზე მაქვს ყურადღება და ამიტომ ჩვენ რეკლამას დაუთმობთ დროს რეკლამის შემდეგ შევიმეცნებთ და სხვა ენერგიით და სხვა სისწრაფით დაგიბრუნდებით. კეთი უღრმესი მადლობა სალომე უღრმესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. დაგველოდეთ მალე დაგიბრუნდებით. აი ეს ხორბალიც და პრინციპში მზად არის რა.